Mere Pavle Motskuli agzelebs aset adamianebs, romlebits ese igi arasori satnoebebi da ara kristocentruli msakhurebit arian eklesiashi, aset adamianebs e Pavle Motskuli agzelebs. Tavis puch khilvebshi dantkmulni. Nakhet ra aris es. Anu es aris khiblis gomareoba. Rodesats Khriste gverdzia gaceuli chvens ყოველდღიურ სულიერ ცხოვრებაში და როცა ქრისტე არ არის მთავარი, მთავარი მასში რა არის, უბრალოდ გაუგებარია სიმართლე კიდად უცებ არც კი შემილია თქვა, რა უნდა იყოს მთავარი, როცა ქრისტე აღარ არის მთავარი. მასში რა თქმა უნდა ჩვენი მდგომარეობა ძალიან მოწყვლადი ხდება დემონური ძალებისგან და ჩვენ ხიბლის მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ამიტომ ფუჭ ხილვებში და რაც შეეხება ამ ფუჭ ხილვებს, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში ჩვენ სასულიერო პირებს, რომლებსაც უამრავი გამოცდილება გვაქვს იმ კუთხით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი თავის სულიერ მდგომარეობას გვიმხელს, ადამიანები სავსე არიან მოჩვენებებით. და ეს მოჩვენებები არ არის აუცილებელი მისტიკა იყოს. ეს მოჩვენებები შეიძლება იყოს საკუთარი პირადი მოსაზრებები, რომელიც საკუთარი დეფორმირებული ხედვა სამყაროს, რომელიც მას ჭეშმარიტება გონია და ასევე, რა თქმა უნდა, მისტიკური, არაჯანსაღი მისტიკური ხედვები, რომელსაც არანაირი კავშირი სულის ცხონებასთან არ აქვს. და როცა ჩვენ ვეუბნებით, რომ აი რა აზრი აქვს ამას, რომ ყვები, ანუ ამას ყურადღებას აქცევ, აი მითხარი შენ სულიერ ცხოვრებასთან, შენ რომ გადარჩე, შენ რომ ქრისტესთან იყო, აი ამას რა კავშირი აქვს საერთოდ? ერთადერთი, რასაც ასეთი ფუჭი ხილვები კვებავს, ეს არის საკუთარი ამბიცია, სიამაყე და ამპარტავნება.